ახლა კი საუბარს სტუმართან ერთად განვაგრძობთ ქრონიკის კითხვის თბილისის მერის მოადგილე ირაკლი ლექვინაძე უპასუხებს. საღამო მშვიდობი საბატონო ირაკლი, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. პირველ რიგში ამ წუთას მოვაჭრები ამბობდნენ რომ ამ წუთამდე ვერ ხერხდება ცეცხლის ბოლომდე ლიკვიდაცია. რა არის მართლაც ამის მიზეზი, რატომ ვერ მოხდა ხანძრის სრულად ჩაქრობა? დიდი მადლობა, რომ თქვენი გადაცემის სტუმარი ვარ. თქვენც აღნიშნეთ სიუჟეტში და საკმაოდ კარგად იყო იქ აღნიშნული, რომ მთლიანად თემა გაშლილი მთლიანობაში. აღნიშნული იყო, რომ ხანძარი იყო საკმაოდ ძლიერი და საკმაოდ ძლიერი ხანძრის ლოკალიზება, ასე რომ ვთქვათ, მოხერხდა და ეხა დარჩენილია გარკვეული კერები, რომელიც შენობის არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე პერიოდულად ხდება იქ შიდა კერების არსებობა, თუმცა მთლიანობაში, ასე რომ ვთქვათ, ხანძარი არის ლოკალიზებული, თუმცა ხანძრის მასშტაბიდან გამომდინარე საკმაოდ ბევრი სამუშაო ჩატარდა, მაგრამ ჯერ კიდევ არის, ასე რომ ვთქვათ, შიდა კერები, რომლის ჩაქრობაც მიმდინარეობს და სახანძრო სამსახური ამ კუთხით ძალიან აქტიურად მუშაობს. თუმცა დამეთახმეთ საკმაოდ დიდი დრო ქონდათ მეხაძრეებს იმისთვის, რომ ეს ხანძარი ბოლომდე ლოკალიზებული ყოფილიყო. 24 საათი გავა ალბათ რამდენიმე საათში. მე გეტყვით, რომ ხანძარი არის ლოკალიზებული, არანაირი საფრთხე რომ ხანძარი გასცდეს ამ შენობას ამ ეტაპზე არ არსებობს. რაც შეეხება მოგეხსენებათ, რომ შენობა არის საკმაოდ მძიმე მდგომარეობაში, შიგნით, შენობის შიგნით ვერ ხერხდება, ესე რომ ვთქვათ, და არ შეიძლება უსაფრთხოებიდან გამომდინარე, როგორც მეხანძრეების, ასევე ნებისმიერი პირის შიგნით შესვლა, რომ შენობის შიგნით იყოს შესაძლებელი ხანძარ საწინააღმდეგო სამუშაოების ჩატარება, ამიტომ არსებული რეალობიდან გამომდინარე მაქსიმალური ძალისხმევაა აქეთკენ მიმართული. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შენობის შიგნით შესვლა რომ იყოს შესაძლებელი ხანძარების, ეს ალების კერები იქნებოდა ბოლომდე ლიკვიდირებული, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შენობა იმყოფება იმ მდგომარეობაში, რომ იქ დაუშვებელია ადამიანი. თუმცა დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ შევიდნენ სპეციალისტები და დაათვალიერეს სეიფი, მათ თქვეს, რომ იქ დაცული ოქროვერცხლი არის უვნებელი. ამ ხალხს პირველ რიგში აინტერესებს, როდის მოხდება ამ სეიფების გამოტანა, დემონტაჟამდე თუ დემონტაჟის შემდეგ. თქვენ რასაც აცხადებთ, ალბათ დემონტაჟამდე უკვე შეუძლებელი იქნება იქ შესვლა. მე გეტყვით, რომ მე ძალიან კარგად მესმის ამ მეწარმეების მდგომარეობა და ბუნებრივია, საქმე ეხება მათთვის ძალიან მნიშვნელოვან აქტივებს, მაგრამ მე მინდა თითოეულ მათგანს მოუწოდო სიმშვიდისკენ, რადგანაც შესაბამის სამსახურებს, როგორც მერიის, ასევე სხვა სამსახურებს ქონდეთ შესაბამისი სამუშაოების ჩატარების საშუალება. რაც შეეხება იქ საცავებს, კარგი ერთის მხრივ, რომ საცავები დაზიანებული არ არის და შიგნით განთავსებული ის ნივთები, რომლებიც ღირებულებას წარმოადგენს და ასევე ამ ადამიანების კუთვნილება, ბუნებრივია შენობის დემონტაჟთან დაკავშირებით სპეციალისტების დასკვნის შემდეგ იქნება შესაბამისი გადაწყვეტილებაც მიღებული და დემონტაჟის პროცესთან ერთად შესაძლებელი იქნება ამ საცავების გამოტანა. ამიტომ ფლობელებს ექნებათ საშუალება, რომ ძალიან გამჭვირვალედ დააკვირდნენ ამ პროცესს და ბუნებრივია ნახონ იქ რა არის გადარჩენილი, როგორ არის და ამის შემდეგ მოხდეს, ასე რომ ვთქვათ, მათი მთლიანი ზარალის განსაზღვრა და შეფასება. დღეს სავაჭრო ცენტრის ადმინისტრაციამ განაცხადა, რომ ისინი სრულად იღებენ პასუხისმგებლობას მომხდარზე, მაგრამ არ თქმულა რა იგულისხმება ამ პასუხისმგებლობაში. ანუ აპირებენ თუ არა ეს ადამიანები კომპენსაციის გაცემას დაზარალებულებზე? იგულისხმებოდა თუ არა კომპენსაციის გაცემა? მე ვერ გეტყვით. თუ ჰქონდათ კონტაქტი ამ ხალხთან? ამრომ მე ვერ გეტყვით ნამდვილად რა საბოლოოდ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ბაზრის მეპატრონე, თუმცა ის ფაქტია, რომ ნებისმიერი შენობის შიგნით, შენობის გამართულობაზე, უსაფრთხოების წესების დაცულობაზე თუ ასე შემდეგ, ბუნებრივია შენობის მფლობელები და მეპატრონეები არიან პასუხისგებელი. ამიტომ თუ იქ დადგინდება, რომ რაღაც გარკვეული, ასე ვთქვათ, ფაქტი ამ მიზეზით მოხდა, რომელიც იყო უყურადღებობით თუ ასე შემდეგ, ბუნებრივია შენობის მფლობელმა ალბათ გარკვეული გადაწყვეტილებები უნდა მიიღოს. თუმცა მე ამ ეტაპზე, რა თქმა უნდა, ვერ გეტყვით თვითონ რა გადაწყვეტილებას მიიღებს შენობის მეპატრონე და ის, რომ მან პასუხისგებლობა უნდა აიღონ ზოგადად მომხდარზე და დაუშვათ იქ უსაფრთხოების სისტემების მთლიანად გამართულება. თუ არა პასუხისმგებლობის აღება კომპენსაციის გადახდასაც? მე არ მაქვს ამის შესახებ კონკრეტული ინფორმაცია, რას გადაწყვეტს შენობის მფლობელი და მეპატრონე, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მისი პასუხისგებლობის ნაწილი მოიცავს იმასაც, რომ დაზარალებული ქონების შემთხვევაში თუ ის ამ გადაწყვეტილებას მიიღებს, რა თქმა უნდა, ეს იქნება მნიშვნელოვანი. და ბატონო ირაკლი, კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის, მაგალითად თუ განისაზღვრა უკვე სად გადანაწილდებიან ეს ადამიანები, ალბათ დამეთანხმებით, რომ ვაჭრობა ამ ხალხისთვის ერთ-ერთი შემოსავლის წყაროა.
კი, მესმის ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ერთ-ერთი რიგი სამოცანაა, რომ ამ ადამიანებს ჰქონდეთ ძალიან მოკლე დროში საქმიანობის გაგრძელების საშუალება. მიმდინარეობს მოლაპარაკებების პროცესი და არის გარკვეული ასევე გამოთქმული მზაობა სხვადასხვა ორგანიზებული საბაზრო სივრცეების მხრიდან, რომ მოხდეს გადანაწილება ამ ადამიანების სხვადასხვა სავაჭრო სივრცეებში და ჩვენ ამ პროცესში აქტიურად ვიქნებით ჩართული და ბუნებრივია, როდესაც გვექნება საბოლოო სურათი, შევთავაზებთ ამ ადამიანებს, რომ ძალიან მოკლე დროში მეწარმეებმა გააგრძელონ საკუთარი საქმიანობა. და ბატონო ირაკლი, კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ამ ადამიანებს ასევე სესხები აქვთ გამოთქმული ბანკებიდან. ამ შემთხვევაში დედაქალაქის ხელისუფლება შუამავლის როლს ხომ არ შეასრულებს, თუნდაც მაგალითად იმ ორგანიზაციებთან, საიდანაც მათ სესხები აქვთ აღებული. ასევე იყო საუბარი, რომ თითქოს ეროვნული ბანკის ჩაერთვებოდა ამ ადამიანების დახმარებაში. მე გეტყვით ასე, რომ მთლიანად ხელისუფლების, როგორც ცენტრალური, ასევე ადგილობრივი, ჩვენ ჩართული ვართ ამ ადამიანებისთვის პირველი რიგის პრობლემების გადაჭრის საკითხში. მე გითხარით და გესაუბრეთ იმ ნაწილზე, რასაც თბილისის მერი ახორციელებს. აქ არის ის სამუშაოები, რომელიც გულისხმობს მინიმალური ზარალით იქნას დასრულებული მთლიანად ეს პროცესი, გარდა ამისა ამ ადამიანებისთვის იქნას შეთავაზებული შესაბამისი საოჭრო სივრცეები, რომ მათ ძალიან მოკლე დროში შეძლონ საკუთარი საქმიანობის გაგრძელების საშუალება, ასევე ის გადარჩენილი ქონება, რომელიც არის შენობის შიგნით, მაქსიმალურად იქნას უზრუნველყოფილი მათი გამოტანა და ასე ვთქვათ ამ ადამიანებისთვის გადარჩენა ამ დარჩენილი ქონების. რაც შეეხება სხვა ნაწილს, აქ უკვე ჰქონდა ეროვნული ბანკის ხელმძღვანელობა შეხვედრა საქართველოს კომერციული ბანკების წარმომადგენლებთან, რადგანაც ამ ადამიანებს არიან მეწარმე სუბიექტები და ბუნებრივია გააჩნიათ სესხი სხვადასხვა საფინანსო დაწესებულებებში, და უკვე ჩემთვის ცნობილია, რომ ბანკების მხრიდან გამოთქმული იქნა მზაობა, რომ ისინი გარკვეულ ნაბიჯებს მხარდასაჭერად გადადგამენ. გარდა ამისა, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, არის საუბარი საგადასახადო ვალდებულებების შემსუბუქების ნაწილზე და ამ კუთხითაც შესაბამისი სამსახურები, ფინანსთა სამინისტროს შესაბამისი უწყებები, როგორც ჩემთვის ცნობილია, მუშაობენ. ამიტომ მთლიანობაში მინდა გითხრათ, რომ სრული მობილიზაცია ყველა სამსახურის მხრიდან და მაქსიმალურად შესაძლებლობების ფარგლებში, იმისათვის რომ ამ ადამიანებს არ ქონდეთ პრობლემა საქმიანობის შემდგომი გაგრძელების ნაწილში, ისევე როგორც სხვა შემთხვევებში, და ვერავინ იტყვის იმას, რომ მსგავსი სიტუაციების დროს თბილისის მერია იქნებოდა ეს, თუ სხვადასხვა სახელმწიფო უწყებები არ იდგნენ დაზარალებული ადამიანების გვერდით. ჩვენ ამას ყოველთვის ვაკეთებდით და ამას გავაგრძელებთ მაქსიმალურად შესაძლებლობების ფარგლებში. მე კიდე ერთხელ მინდა ვთქვა, რომ მოუწოდო ამ ადამიანებს სიმშვიდისკენ და მაქსიმალურად მისცენ საშუალება ყველა შესაბამის უწყებას, რომ განახორციელონ მათ კომპეტენციაში არსებული ღონისძიებები. თუმცა ძალიან ძნელია ამ ადამიანებისთვის სიმშვიდის შენარჩუნება. მე მესმის აბსოლუტურად, თუმცა ეს არის აუცილებელი. დიდი მადლობა ჩვენს კითხვებს. თბილისის მერის მოადგილე ირაკლი ლექვინაძე პასუხობდა. ახლა კი სისხლის სამართლის საქმე